საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის თარიღი დღეს უნდა გახდეს ცნობილი გადადებული სხდომა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. დებატები ევროპარლამენტში მხარდამჭერი განცხადებები საქართველოზე და შეფასებები თბილისში. საოკუპაციო რეჟიმი პროვოკაციებს განაგრძობს დამატებითი მავთულხლართები საოკუპაციო ზოლში. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 15 საათზე სტუდიაში მარიამ ვაშაძე მუშაობს. ერთ საათში სტრასბურგში კენჭს უყრიან საქართველოს შესახებ რეზოლუციას თუ როგორ ასრულებს ქვეყანა ასოცირების ხელშეკრულებას, მანამდე კი შეფასებები გაკეთდა წინა საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით. ქეთი ქარდავა დეტალებით. საპრეზიდენტო არჩევნებზე მეორე ტურზე პრეზიდენტობის კანდიდატებზე და იმ არჩევანზე, რომლის წინაშეც ქართველი ამომრჩეველი დგას, დღეს გაგრძელდა და განახლდა კომენტარები სტრასბურგში. ევროპარლამენტში გაგრძელდა შეფასებები რუმინელი დეპუტატის, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრის ვიქტორ ბუშტინარუს მიერ გამოთქმულ მოსაზრებებზე. მან დებატების დროს, რომელიც ეხებოდა მოლდოვას და საქართველოს მიერ ასოცირების შეთანხმების შესრულებას, ისაუბრა საპრეზიდენტო არჩევნებზე და განაცხადა, რომ მისი აზრით ნაციონალური მოძრაობის საპრეზიდენტო კანდიდატი არ არის შესაფერისი ყოფილი რუსი ელჩი პრეზიდენტობის პოსტზე. ჩვენ ვესაუბრეთ ოცნების წარმომადგენლებს, პარლამენტარებს, ისინი ამბობენ, რომ მათთვის მიუღებელია თბილისიდან ოპონენტების მიერ გაკრიტიკება რუმინელი დეპუტატის, მათ გამართეს არაერთი შეხვედრა ევროპარლამენტში კოლეგებთან და აცხადებენ, რომ ძალიან ბევრი კითხვა დაისვა საპრეზიდენტო კანდიდატებთან დაკავშირებით, მათ ძალიან ბევრი დეტალი აინტერესებთ და ის განწყობა, რომელიც იყო ამ შეხვედრებზე, აისახა პლენარულ სხდომაზე, რომელიც გუშინ სტრასბურგში ევროპარლამენტში გაიმართა. გუშინ სხდომაზეც გაჟღერდა ეს, მაგრამ სხდომის მიღმაც არაერთმა დეპუტატმა, ევროპარლამენტარმა დაგვისვა შემდეგი კითხვა. რანაირად შეიძლება, როგორ არის შესაძლებელი, რომ საქართველოში პოტენციურად, თეორიულად არის შესაძლებელი, რომ პრეზიდენტი გახდეს ადამიანი, საბჭოთა ნომენკლატურის ადამიანი, საბჭოთა ჩინოვნიკი და არსებობს სერიოზული კითხვის ნიშნები ასევე რუსულ სპეცსამსახურებთან კავშირის შესახებ. ოპოზიციამ რაც არ უნდა თქვას და რაც არ უნდა მოიფიქროს და მოიგონოს ახლა და რაც არ უნდა რაღაცა უაზრობები მოვისმინოთ, ეს კითხვები ევროპარლამენტში არის. ასე რომ მე მგონი, რომ საქართველოს მოქალაქეებმაც უნდა დაუსვან საკუთარ თავს ეს კითხვა. როგორ შეიძლება, რომ საქართველოში საბჭოთა ნომენკლატურის ადამიანი, საბჭოთა ჩინოვნიკი პოტენციურად შანსი მაინც ჰქონდეს მას, რომ იყოს საქართველოს მოშემდეგი პრეზიდენტი. თავარი არის, რომ ჩვენ ვართ დემოკრატიული სახელმწიფო, ვართ ევროპის ნაწილი, ევროპული კულტურის ნაწილი, ევროპის დემოკრატიის ნაწილი და ბუნებრივია ჩვენს ქვეყანაში უნდა ჩატარდეს იმ სტანდარტის არჩევნები, რომელიც რა სტანდარტიც მიღებული არის აი ესეთი ტიპის ქვეყნებში. ამიტომ ჩვენსთან ჩატარებულ არჩევნებს, რომელიც იყო უაღრესად კონკურენტული და მომავალ არჩევნებს, რომელიც მიმდინარეობს ასევე ძალიან კონკურენტულ გარემოში, ევროპარლამენტარები მიესალმებიან და გვისურვებენ, რომ გავაკეთოთ ღირსეული არჩევანი. პარლამენტარები დადებითად აფასებენ იმ პროგრესს და მიღწევებს, რომელიც აქვს საქართველოს. ამბობენ, რომ ეს არის წინაპირობა და გარანტია იმის, რომ თანამშრომლობა საქართველოსა და ევროკავშირის შორის კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება და საქართველოს აქვს ევროპული მომავალი. რაც შეეხება ევროპულ პერსპექტივას, გუშინ ჩვენმა რესპონდენტებმა განაცხადეს, რომ უნდა დაველოდოთ მომავალი წლის ნოემბერს, როდესაც ევროკომისიის ახალი პრეზიდენტი დაინიშნება და ის ახალ ხედვას წარმოადგენს მომავალ წევრებთან დაკავშირებით და შესაძლოა უფრო მკაფიო პერსპექტივა მიიღოს საქართველოს წევრობასთან დაკავშირებით. საქართველოსა და ევროკავშირის თანამშრომლობა ყურადღების ცენტრში იქნება მომავალ კვირას ბრიუსელში, გაიმართება ბელგიის დედაქალაქში ევროკომისიაში პირველი უმაღლესი დონის ფორმატით შეხვედრა. ამ შეხვედრის მნიშვნელობაზე და განსახილველ საკითხებთან დაკავშირებით კომენტარები სტრასბურგში გაკეთდა. შეხვედრას უხელმძღვანელებს პრეზიდენტი იუნკერი, იქნება პლენარული სხდომა, სადაც განიხილავენ ძალიან ბევრ საკითხს. ეს არ არის შეხვედრა შეხვედრისთვის, ამას თავისი მიზანი აქვს. ეს არის საქართველოს ინტეგრაციის, ასე ვთქვათ, წინწაწევა ეკონომიკური და სექტორული მიმართულებით, ამიტომ პლენარული შეხვედრის მერე დაიყოფა სამ
კლასტერად და იქნება შეხვედრები ეკონომიკური მიმართულებით, განათლების მიმართულებით და ასევე უსაფრთხოების, შიდა უსაფრთხოების და მართლმსაჯულების მიმართულებით და მერე შესაბამისად გარკვეული შედეგებიც იქნება, რომელსაც დავაანონსებთ და ის თემები, რომლებსაც საჭირო იქნება მუშაობა წლის განმავლობაში გაგრძელდება. ევროპარლამენტში ველოდებით კენჭისყრას ანგარიშის, რომელიც მომზადებულია ლატვიელი დეპუტატის ანდრეს მამიკინსის მიერ, გავა კენჭისყრაზე 8 ცვლილება და ამის შემდეგ უკვე ოფიციალურ სახეს მიიღებს რეზოლუცია, რომელიც ეხება საქართველოს მიერ ასოცირების შეთანხმების შესრულებას. კეთი ქარდავა საუბრობდა სტრასბურგიდან. ევროპარლამენტში გამართული დებატები, საქართველოს შესახებ რეზოლუცია და სტრასბურგში გაკეთებული მხარდამჭერი განცხადებები. პრემიერ-მინისტრმა შეაფასა, რაზე ისაუბრეს მმართველ გუნდში, ამას თამარ ციკლაური გვეტყვის, თამარ გისმენთ. ევროპარლამენტარებმა ხაზგასმით აღნიშნეს, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს სამაგალითო გახდა სწორედ ევროკავშირთან თანამშრომლობის კუთხით. ასეთია განცხადება, რომელთაც გამოიხმაურა პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე იმ ანგარიშს, რომელზეც იმსჯელეს ევროპარლამენტარებმა და რომელიც გულისხმობს სწორედ საქართველოს მიერ ევროკავშირთან ხელშეკრულების შესრულების საკითხს. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ სწორედ აი ასეთი პოზიტიური შეფასება საქართველოს მიიღო ხელისუფლების სწორი და ეფექტური ნაბიჯების შედეგად და გარდა ამისა პრემიერ-მინისტრმა ასევე მადლობა გადაუხადა ევროპარლამენტარებს აი მხარდაჭერისთვის, რომელსაც ისინი მისი თქმით გამოხატავენ იმ გზაზე, რომელიც არის საქართველოს ევროპასთან კიდევ უფრო დაახლოების გზა. გარდა ამისა პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა იმ განცხადებებთან დაკავშირებითაც, რომელიც გაკეთდა ევროპარლამენტარების მხრიდან და რომელიც გულისხმობს სწორედ საარჩევნო კამპანიის ფარგლებში წარმოებულ ოპოზიციის მხრიდან კამპანიას მათ მიერ მხარდაჭერილი კანდიდატის მიმართ და ასევე პრემიერ-მინისტრი გამოეხმაურა რუმინელი დეპუტატის განცხადებასაც გრიგოლ ვაშაძესთან დაკავშირებით. კაფიოდ ითქვა, რომ საქართველოს როგორც ევროინტეგრაციის კუთხით მოწინავე ქვეყანას ევროკავშირმა კიდევ უფრო მეტი, მათ შორის ფინანსური მხარდაჭერა უნდა აღმოუჩინოს. ევროკომისარმა იოჰანეს ჰანმა საქართველოს ეკონომიკის დაშნამბეშდავი უწოდა, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს ხელისუფლების ეფექტურ მუშაობასა და საქართველოს ეკონომიკის მზარ ტენდენციას. საქართველოსადმი ამ მხარდაჭერი პოზიციების გამოხატვის პარალელურად სამარცხვინოდ შეფასდა პრეზიდენტობის ქალი კანდიდატის, ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის მიმართ წარმოებული ბინძური და შეურაცხყოფელი კამპანია. ამავდროულად ევროპარლამენტარებმა, საქართველოს გულშემატკივრებმა და ჩვენმა ნამდვილმა მეგობრებმა გაგვაფრთხილეს, რომ საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე საბჭოთა დიპლომატის არჩევა მიუღებელია. პრემიერ-მინისტრის მიერ გაკეთებული შეფასების მსგავსი განცხადებები გაკეთდა კიდევ დამატებით ქართულ ოცნებაში. ამ შემთხვევაში ევროპარლამენტში განხილული ანგარიშზე ისაუბრეს უკვე ქართული ოცნების აღმასრულებელმა და გენერალურმა მდივანმა, ასევე ისაუბრეს მინისტრთა კაბინეტის წევრებმა და როგორც მმართველ გუნდში ამბობენ, ეს არის ევროპარლამენტის მხრიდან საქართველოს მიმართ გამოხატული უპრეცედენტო დიდი მხარდაჭერა. ჩვენ მოვისმინეთ ევროპარლამენტის მხრიდან, ასევე ევროპარლამენტარების მხრიდან აღიარება იმ მიღწევებისა, რომელიც აქვს ჩვენს ქვეყანას სხვადასხვა მიმართულებით, დემოკრატიული განვითარების მიმართულებით, ასევე ეკონომიკური კუთხით და სოციალური მიმართულებით. აღიარებული იქნა, რომ საქართველო არის მოწინავე ქვეყანა ევროინტეგრაციის გზაზე, რითაც ჩვენ ვამაყობთ და ასევე ჩვენ უნდა ითქვას, რომ ეს განცხადებები გვაგისრებს პასუხისმგებლობას იმისა, რომ გავაკეთოთ ყველაფერი საბოლოო მიზნის მისაღწევად და საბოლოო მიზანი არის, რა თქმა უნდა, ევროკავშირში სრული ინტეგრაცია. ძალიან მნიშვნელოვანი იყო გუშინდელი შეფასებები, რაც მოვისმინეთ ევროპარლამენტის მიერ. მთელი რიგი მიმართულებით გვაქვს ძალიან დიდი წარმატება ქვეყნის ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით, კორუფციასთან ბრძოლაში, არის წარმატებები ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, ასევე საუბარი გაკეთდა და სამარცხვინო უწოდეს საარჩევნო კამპანიას, როდესაც ხდებოდა ხელისშეშლა, როდესაც ხდებოდა თავდასხმა ქალ კანდიდატზე. ასევე ხაზი გაესვა, რომ რუსი დიპლომატის გაპრეზიდენტება კატეგორიულად მიუღებელია ევროპისთვის. ევროპარლამენტი ძალიან მჭიდრო მონიტორინგს ახორციელებს იმ ვალდებულებების შესრულების თაობაზე, რომელიც საქართველოს აიღო ევროასოცირების გზაზე. ეს არის ასეულობით კონკრეტული ამოცანა, რომელსაც აქვს ასევე კონკრეტული შესრულების ინდიკატორები. ჩვენ ამ დღეებში მოვისმენთ ევროპარლამენტის შეფასება იმაზე, რომ ეს ვალდებულებები შესანიშნავად
მუდმივად სრულდება ის, რომ ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა არის და ამის დასტურად არა მარტო პოლიტიკური მხარდაჭერა, არამედ გამოითქვა მზადყოფნა, რომ ამ ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე ფინანსური მხარდაჭერაც აღმოუჩნდეს საქართველოს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ვითარებაში იმისათვის, რომ ორიენტაცია, ევროპული ორიენტაცია საქართველოსის საბოლოოდ იყოს განმტკიცებული. ევროპარლამენტარების მხრიდან მიერ განხილულ ლაია მანგარის ბუნებრივია შეფასებები მოყვა ასევე ოპოზიციაშიც. ოპოზიციაშიც ბუნებრივია საუბრობენ, რომ მნიშვნელოვანია და კარგია, როდესაც მსგავსი ტიპის შეფასებები კეთდება, სწორედ ისეთი როგორიც არის აი ამ ანგარიში, თუმცა გარდა ამისა ოპოზიციაში ყურადღებას ამახვილებენ იმაზეც, რომ ამ ანგარიში საუბარია იმაზე, რომ საკმაოდ ბევრი მიმართულებით აქვს ნაბიჯები გადასადგმელი საქართველოს ხელისუფლებას და ზოგადად საქართველოს და გარდა ამისა ოპოზიციაში საკმაოდ მკვეთრად აკრიტიკებენ რუმინელ დეპუტატს, რომელმაც გააკეთა, როგორც უკვე გითხარით, განცხადებები გრიგოლ ვაშაძესთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ევროპარლამენტი ცალსახად მხარს უჭერს ჩვენს სახელმწიფოს და ქართველი ხალხის ევროპულ მომავალს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ გაითვალისწინოს ყველა ის შენიშვნები, რაც გამოითქვა, რაც შეეხება ქვეყანაში მაღალი დონის კორუფციას, რაც შეეხება დემოკრატიულ პროცესებს, მედიის დამოუკიდებლობას, იმიტომ რომ ვხედავთ, რომ ევროპა მზად არის, რომ საქართველოს გზა გაუხსნას შემდგომი ინტეგრაციისთვის ევროპაში და ამას ხელი არ უნდა შეუშალოს საქართველოს ხელისუფლებამ საკუთარი გადაწყვეტილებებით, მათ შორის მოახლოებულ არჩევნებზე. ყოფილი კომუნისტი არ მოსწონს რომელიმე კანდიდატი ჩვენს არჩევნებში. ეს ნიშნავს, რომ სწორედ ამ კანდიდატს უნდა დაუჭიროთ მხარი, იმიტომ რომ მოსწონებოდა მას ოპოზიციური კანდიდატი, მაშინ რაღაც პრობლემა იქნებოდა. ასე რომ ყოფილი კომუნისტების განცხადებაზე მე სერიოზულ კომენტარს რა თქმა უნდა ვერ გავაკეთებ. ასეთია ეს განცხადებები, რომელიც კეთდება პოლიტიკურ სპექტრში, როგორც ოპოზიციის მხრიდან, ასევე მმართველი გუნდის მხრიდან იმ ანგარიშთან დაკავშირებით, რომელზეც იმსჯელეს ევროპარლამენტში და რომელიც გულისხმობს საქართველოს მიერ ევროკავშირთან შეთანხმების შესრულებას. მადლობ თამარ, ეს თამარ ციკლაური იყო. დებატები საქართველოზე ევროპარლამენტში სტრასბურგში გამართულ სხდომაზე საქართველოს მხარდაჭერა მიიღო და ასოცირებულმა ქვეყანამ შექება დაიმსახურა გატარებული რეფორმების გამო. დებატებზე ითქვა, რომ ქვეყანას სწორი გზა აქვს არჩეული, ევროკავშირი საქართველოს ხალხის გვერდით დგას და მომავალი წარმატებისთვის რეფორმები უნდა გაგრძელდეს. ევროპარლამენტში დებატებზე საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატებზეც ისაუბრეს რუმინელმა პოლიტიკოსმა. ევროპარლამენტის წევრმა ვიქტორ ბოშტინარომ განცხადება გააკეთა, რომ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი არ იქნება შესაბარისი საქართველოს პრეზიდენტად. ბოშტინაროს ამ განცხადებას ევროპის სახალხო პარტიის წევრმა უპასუხა, როგორც ევროპარლამენტარმა შტედინამ აღნიშნა, ევროპარლამენტი არის მანდატი და არ ითვალისწინებს არჩევნებში ჩარევას. პრეზიდენტობის ერთ-ერთი კანდიდატის შესახებ ბოშტინაროს გამოსვლა კი სწორედ ჩარევას ნიშნავდა. UNM candidate wouldn't be a suitable Georgian president. ჩვენ გვჯერა, რომ მოლდოვა და საქართველო ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანი ქვეყნებია. მათ ორივემ და განსაკუთრებით საქართველომ წარმოუდგენელ პროგრესს მიაღწია. აღსანიშნავია სტაბილურობა და დემოკრატიის ხარისხი, რომელიც საქართველომ საპრეზიდენტო არჩევნების დროს აჩვენა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყოფილი რუსი ელჩი, როგორიცაა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი, არ იქნება შესაფერისი საქართველოს პრეზიდენტად. თქვენ განაცხადეთ, რომ ჩვენ არ უნდა ჩავერიოთ საპრეზიდენტო არჩევნებში, თუმცა თქვენ ახსენეთ პრეზიდენტობის ერთ-ერთი კანდიდატი. ფიქრობთ, რომ ეს შესაბამისობაშია ევროპარლამენტარის მანდატთან? It's hard to me to accept lessons. ჩემთვის ძნელია გაკვეთილების ახსნა, როდესაც ევროპის სახალხო პარტია ყოველდღე და ყველა საქმეზე ამას აკეთებს. ჩემთვის როგორც რუმინელისთვის და ევროპელისთვის ძნელი დასაჯერებელია, რომ ყოფილი რუსი ელჩი არის საუკეთესო არჩევანი ნებისმიერი ქვეყნისთვის, ეს იქნება საქართველო თუ სხვა. ჩვენ მონიტორინგს უწევდით ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებს და ვნახეთ პოზიტიური ნაბიჯები. აუცილებელია ადამიანებმა აიღონ პასუხისმგებლობა და სიძულვილი არ დათესონ. მაგალითად, პრეზიდენტობის ქალი კანდიდატის მიმართ იყო შეურაცხმყოფელი მიზოგინური გამონათქვამები და შეტევა. ეს სამარცხვინოა საქართველოს იმიჯისთვის. საქართველო არის მოწინავე სახელმწიფო და ის ვარსკვლავია რეგიონში თავისი ერთგულებით ევროპული ღირებულებების მიმართ, რაც ადასტურებს, რომ საქართველოს ევროპული მომავალი აქვს. მადლობა მომხსენებელს ანდრეს მამიკინს ამ ანგარიშისთვის. ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი ანგარიშია და კარგად გვაჩვენებს რა გაკეთდა ასოცირების ხელშეკრულების ძალაში შესვლის შემდეგ. ჩვენ მივესალმებით რეფორმებს და მიღწეულ პროგრესს. მივესალმებით იმ საერთო მხარდაჭერას, რომელიც საქართველოს აქვს ევროპულ ორიენტაციასთან მიმართებაში. ანგარიშში საუბარია საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზე და ყოველთვის ძალიან მკაფიო უნდა ვიყოთ ამ საკითხზე.
რუსის სამხედროების საოკუპაციო ზოლის გამაგრებას განაგრძობენ დამატებითი მავთულხლართები. საოკუპაციო რეჟიმმა სოფელ ხურვალეთსა და ოკუპირებულ სოფელ ჯუკაანკარშურის დაამონტაჟა. ნინო ფისაძე განაგრძობს თემას. დიახ, ეს ახალი რკინის მავთულხლართები სოფელ ხურვალეთსა და ოკუპირებულ სოფელ ჯუკაანკარშურის არის გავლებული. დაახლოებით 50 მეტრ მანძილზეა დამონტაჟებული ახალი მავთულხლართები, რომელიც მიყვება რკინის ღობეს. ეს ღობე და ეს კარი 2008 წლის შემდეგ, აი სწორედ ამ ადგილზეა გავლებული ეგრეთ წოდებული პირობითი საზღვარი და საოკუპაციო ხაზი უკვე ყოფს ოკუპირებულ სოფელ ჯუკაანკარს ხურვალეთისგან. აი ამ გზაზე რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, ადგილობრივი მოსახლეობა ჯუკაანკარში და სოფელ ხურვალეთში გადაადგილდებოდა და ამ კარით შემოდიოდნენ ამ სალოცავში, რომელიც სოფელ ხურვალეთშია, ღვთისმშობლის სალოცავი. 2008 წლის შემდეგ ადგილობრივები ამბობენ, რომ ისინი სხვადასხვა საშუალებებით ფარულად ახერხებენ გადასვლას და ერთმანეთთან ურთიერთობას. კამერების წინ ამაზე საუბარი აქაურებს უჭირს, თუმცა ისინი პირად საუბრებში ამბობენ, რომ მიუხედავად ამ ბარიერებისა და მავთულხლართებისა, ადგილობრივები მაინც ახერხებენ ერთმანეთთან მიმოსვლას. აქაურები ამბობენ, რომ რკინის ეს ღობეები და მავთულხლართები საოკუპაციო რეჟიმმა იმისთვის გაამაგრა, რომ შეუშალოს ხელი მოსახლეობის გადაადგილებას და ერთმანეთთან ურთიერთობას. ეს არის ჩვეულებრივი სოფლის გზა, სალოცავი აქ შემოვდიოდით ამ კარიდან ამ სალოცავში, მაგრამ 2008 წლის შემდეგ ეს კარი დაგვიგმანეს და მინიშნება ჰქონდათ, რომ აქ არ უნდა შემოსულიყავი და ძალიან მცირე რაოდენობით იყო მავთულხლართი. გუშინდელით რატომღაცა რომ მოვედი ვნახე, რომ გაძლიერებული ამ მავთულხლართების აკურა ამ ადგილას, გადაახვიეს და იქ კიდე ცოტა იქით დევს რამოდენიმე დახვეული მავთულხლართი, რომელიც ალბათ უნდათ რომ კიდე უფრო გაამაგრონ საზღვარი და ხალხი ვერ გადავიდეს თავიანთ ბაღებში და გაუშვან ბოლომდე. მოსახლეობის პენსიაზე რო გადმოდიო ხოლმე აქეთ ეთყობა იციან გამბები და მაგის გულის სამკაცრებენ, თორე სხვა რა უნდა იყოს არა. დანარჩენი აქ კაი ხანი აღარავინ წაუყვანეთ ოთინაშვილის შემდგომ რა. მაინც აქეთაც გამოდიო ხოლმე რა ხო. ხან εκεί მიჭიდებათ, ხარა ჭიდებათ და რა სიზება. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებია. კი. სტატისტიკის მიხედვით, რომელიც საოკუპაციო რეჟიმმა თავად გაავრცელა, რუს სამხედროების მიერ დაკავებულთა დიდი ნაწილი სწორედ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობაზე მოდის. ეს ნინო ფისაძე იყო. როდის გაიმართება საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური, ეს დღეს უნდა გახდეს ცნობილი, თუმცა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში 13 საათზე ჩანიშნული სხდომა 7 საათამდე გადაიდო. სხდომის გადადების მიზეზებზე ადმინისტრაციას ოფიციალური განმარტება ჯერ არ გაუკეთებია. სხდომაზე დასასწრებად მისული იყო გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო შტაბის უფროსი გიორგი ვაშაძეც, რომელმაც ცესკო მაქინაციებში დაადანაშაულა. ანა ბროლოზე შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ანა, რას უკავშირდება სხდომის გადადება და ხომ არ შეიძლება ამ ცვლილებამ მოახდინოს გავლენა არჩევნების მეორე ტურის თარიღის ცვლილებაზე? ცენტრალური საარჩევნო კომისიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში განგვიცხადეს, რომ სხდომის გადადების მიზეზი არის დღის წესრიგისთვის ერთი საკითხის დამატება და ცესკოს სჭირდება გარკვეული დრო იმისთვის, რომ ორგანიზება მოახდინოს ამ საკითხის განხილვისთვის. აღსანიშნავია, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის დღის წესრიგში აქამდე გათვალისწინებული იყო 9 საკითხი, სულ რაც არის გამოქვეყნებული ასევე ცესკოს ვებგვერდზე. ამ 9 საკითხიდან პირველი ეხებოდა პირველი ტურის არჩევნების შედეგების ოფიციალურად შეჯამებას და მოწერა შესაბამის შემაჯამებელ ოქმზე. მეორე საკითხი კი უკავშირდება მეორე ტურის თარიღის დანიშვნას. დანარჩენი საკითხები კი არის სწორედ ამ მეორე ტურიდან გამომდინარე საორგანიზაციო თემები. იმ შემთხვევაში, თუ ცენტრალური საარჩევნო კომისია დღევანდელ სხდომაზე კენჭისყრით არ დაამტკიცებს ამ დღეს წესრიგს და ეს დღის წესრიგი უკვე სხვა დღისთვის გადაიდება, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება შეიცვალოს არჩევნების მეორე ტურის თარიღი. თუ დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვა მოხდება 28 ნოემბერს 4 შაბათს ჩატარდება არჩევნების მეორე ტური და ეს დღე უქმე დღედ გამოცხადება ის, რომ სხდომა გადაიდო დღეს ცესკო-ში მოსულმა გიორგი ვაშაძემ შეიტყო მედიისგან და მან უპასუხისმგებლობა უწოდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხრიდან ამ ცვლილებას, თქვა რომ ცდილობს ცესკო ხელისუფლებასთან ერთად გარკვეული დროის მოგებას და მაქინაციებისთვის სჭირდება მას ეს დრო. ზოგადად ნაციონალური მოძრაობისთვის მიუღებელია ის, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის დღეს მიღებული გადაწყვეტილებიდან გამომდინარე შეიძლება არჩევნების მეორე ტური დაინახოს
აღინიშნოს შუა კვირას, ვინაიდან მათი თქმით ეს მოსახლეობის უმეტესობას შეუქმნის პრობლემას, რომ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა და საკუთარი კონსტიტუციური უფლებით ისარგებლოს, მისცეს რომელიმე კანდიდატს ხმა. დღეს ჩვენ გიორგი ბაშაძეს ვკითხეთ, რომ უკვე არსებობდა ასეთი პრეცედენტი, როდესაც მაგალითად 2006 წელს შუა კვირაში 5 ოქტომბერს თბილისის საკრებულოს არჩევნები ჩატარდა, ისევე როგორც 2008 წლის 21 მაისს საპარლამენტო არჩევნების თარიღი იყო 4 შაბათი მიხეილ სააკაშვილის მიერ დანიშნული, ისევე როგორც 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები ასევე ჩატარდა 2 შაბათ დღეს. თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ შეფასება ნაციონალური მოძრაობის წევრების და ასევე საარჩევნო შტაბის უფროსის და მისი პასუხი ჩვენს შეკითხვაზე. ცენტრალური საარჩევნო კომისია ჩვეულებრივ თაღლითურ ორგანიზაციად ჩამოყალიბდა და მთავარი თაღლითი მართლაც ამ შემთხვევაში არის თამარ ჟვანია, რომელიც ასრულებს ყველა დავალებას, რომელსაც იღებს ქართული ოცნების შტაბიდან. ეს მათ ვერ უშველის, ცდილობენ სამუშაო დღეს დანიშნონ არჩევნები, რატო? იმიტომ რომ უცხოურ ყველა უბანზე პირწმინდად გაიმარჯვა გრიგოლ ვაშაძემ. 2008 წელს საპარლამენტო არჩევნები იყო შუა კვირაში 4 შაბათს, 2012 წელსაც 1 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნები იყო შუა კვირაში ასევე. ხო, ასეთი ორი არჩევნები, რომელიც მიხეილ ძალიან ცუდი, არა, ერთი ცუდი. პირველი რომ ძალიან ცუდი და ძალიან კარგი გაკვეთილი მიიღო მაშინდელმა ხელისუფლებამ, რომ 2 შაბათს, 4 შაბათს და პარასკევს მნიშვნელობა არ აქვს. აი ესეთივე გაკვეთილს მიიღებს ახლა ქართული ოცნება. მაშინ თუ არ იყო პრობლემა ახლა. რაც ნიშნავს არ იყო პრობლემა. ვფიქრობ, რომ მაშინაც პრობლემა იყო. სამარცხვინო მოვლენა იქნება თუ კი არჩევნები დაინიშნა სამუშაო დღეს. ძირითადი ჩანაფიქრი არის ის, რომ საქართველოს მოსახლეობის 40% არ ცხოვრობს რეგისტრაციის ადგილას. გარდა ამისა, მთლიანად ხდება პარალიზება უცხოეთში ამომრჩევლის აქტივობისა, ვინაიდან სამუშაო დღეებში ბუნებრივია ისინი ვერ მისცემენ ხმას. ყველაზე უღირს ხერხებს მიმართავს საქართველოს ხელისუფლება. ოპოზიციის სპეკულაციებს საფუძველი არ აქვს, ასეთია მმართველი გუნდის პოზიცია, რომელიც საუბრობს იმაზე, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის პრეროგატივაა თუ როდის დანიშნავს არჩევნების მეორე ტურს და ამის შესაბამისი კანონმდებლობა არეგულირებს. დღეს მმართველი გუნდის ლიდერებმაც შეახსენეს ოპონენტებს ის პრეცედენტები, რომელიც არჩევნების შუა კვირაში დანიშნვასთან დაკავშირებით არსებობს. რაც შეეხება დღის დანიშნვას, ეს არის დამოკიდებული ოქმის შეჯამებაზე. ცესკოს გადასაწყვეტია, როდის დაინიშნება არჩევნები. მე არ მგონია, რომ არჩევნების თარიღმა რაიმე გავლენა მოახდინოს აქტივობაზე. თქვენ გახსოვთ, რომ მაგალითად სააკაშვილმა 2012 წელს 2 შაბათ დღეს დანიშნა არჩევნები, თუმცა ეს არჩევნები იყო ყველაზე აქტიური საქართველოს უახლოეს ისტორიაში. შესაბამისად, აქ სპეკულაციებისთვის ნამდვილად არ არის რაიმე საფუძველი. შემაჯამებელი ოქმი და ყველა გასაჩივრება სრულდება, ამის შემდეგ ხდება გადათვლა და ინიშნება არჩევნების დღე. მე ნამდვილად ვერ ხედავ პრობლემას და ჩვენ ამის მაგალითები და პრეცედენტები არსებობს. ვისაც სურვილი აქვს მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, მათ ეს არ გაუჭირდებათ, როგორც არ გაუჭირდათ 2012 წელს. რამდენიმე საათი არის დარჩენილი ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხდომამდე და ჩვენ მივიღებთ ალბათ ინფორმაციას, რა გადაწყვეტილებას გამოიტანს ცესკო ამ ხდომაზე. მადლობთ ანა ბროლოძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. პარლამენტში ამ დრომდე ქვეყნის მთავარი საფინანსო დოკუმენტის განხილვა გრძელდება. პროექტის თანახმად მომდევნო წლიდან პენსიები 20 ლარით იზრდება, სოციალურად დაუცველი ბავშვები კი ყოველთვიურად 50 ლარიან შემწეობას მიიღებენ. გვეცნობილი, რომ ოპოზიციას ამ პროექტს მხარს არ უჭერს, რა არგუმენტები აქვთ მათ, ამას სალომე ქოქიაშვილი გვეტყვის, რომელიც პარლამენტიდან გვერდება. სალომე, გისმენთ. ამ თემაზე მსჯელობა კანონმდებლებს ჯერ კიდევ გუშინ უნდა დაესრულებინათ, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ გუშინ სხდომა გვიან დაიწყო, შესაბამისად საკითხის ამოწურვაც ვერ მოხერხდა, ამიტომ ჩვენ ამ დრომდე ვისმენთ კანონმდებელთა მოსაზრებებს და პოზიციებს ქვეყნის მთავარ საფინანსო დოკუმენტთან დაკავშირებით. ამ წუთებში უკვე საპარლამენტო ტრიბუნალს იკავებენ უმცირესობისა და უმრავლესობის წარმომადგენლები, რომლებიც საკუთარ შეხედულებებს აფიქსირებენ ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით, თუმცა შეიძლება ითქვას და ფაქტია ისიც, რომ ამ დებატების, პოლიტიკური დებატების დროს კანონმდებლები ფაქტობრივად გასცდნენ უშუალოდ ბიუჯეტის პროექტის შინაარსმშელობას და ბოლო რამოდენიმე საათია დებატები უკვე დაემსგავსა პოლიტიკურ დებატებს სხვადასხვა ეკონომიკურ თუ ფინანსურ საკითხებზე. რაც შეეხება თავად ბიუჯეტის პროექტის შინაარსს, მთავარი სიახლე წელს გარდა იმისა, რომ გაიზრდება ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება და გარდა იმისა, რომ 4 მილიარდ ლარზე მეტი იქნება გამოყოფილი ჯანდაცვისა და სოციალური პროექტებისთვის, მნიშვნელოვანი სიახლე იქნება ის, რომ 2019 წლიდან სწორედ
უბრალოდ ყველა კატეგორიის პენსიონერს, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ორივე ჯგუფში 20 ლარით გაეზრდებათ პენსიები, 50 ლარიან დახმარებას კი მიიღებს 150.000-მდე ბავშვი, რომელიც სოციალურად დაუცველ ოჯახებში ცხოვრობს. თუმცა ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს არ არის საკმარისი, შესაბამისად ისინი არ გეგმავენ ბიუჯეტის პროექტის მხარდაჭერას და ფიქრობენ, რომ ბიუჯეტის პროექტი ვერ პასუხობს დღეს არსებულ გამოწვევებს, განსხვავებით უმრავლესობის წარმომადგენელთაგან, რომლებიც ამბობენ, რომ ბიუჯეტის პროექტი ისე როგორც გასულ წლებში წელსაც არის სოციალურ პროექტებზე ორიენტირებული და ის სწორედ მორგებული არის ქვეყნის მთავარ გამოწვევებს. უმრავლესობის წევრთა პოზიციით შეიძლება ეს არ არის იდეალური პროექტი, თუმცა ასევე მათი პოზიციით წლევანდელი პროექტი გაცილებით უკეთესი გამოდგა, ვიდრე გასულ წლებში არსებული პროექტები ბიუჯეტისა. ეს ბიუჯეტი გავს სავიწინამორბედ ბიუჯეტებს, რომელმაც გამოიწვია ფასების და ფინანსური არასტაბილურობა და ლარის გაუფასურება. როდესაც დღეს ლარი არის 2.71 ფინანსთა მინისტრი ამბობს, რომ აბსურდია თურმე უკაცრავად $156 სიდიდის პენსიაზე ოცნებაც კი. ანუ ეს არის ქართული ოცნება, ეს არის ქართული ოცნება, ეს არის რუსული ოცნება. ჩვენ ეხლა ვაიძულეთ მაგალითად მეორე ჯგუფის შეშემოპირებისათვის პენსიის თუნდაც 20 ლარიანი ზრდისთვის მიგვეღწია და ვაგრძელებთ დებატებს ოცნებასთან სწორედ იმის მიზნით, რომ ბიუჯეტში რაც შეიძლება მეტი ჩაიდოს ის, რაც ხალხს ნამდვილად ჭირდება. მაგრამ პრინციპული გაუმჯობესება ბუნებრივად ვერ იქნება ქართული ოცნების პირობებში. არის მნიშვნელოვნად გაზრდილი სოციალური ხარჯები ძალიან კონკრეტული მიმართულებებით, ამიტომაც არის ეს ბიუჯეტი გაცილებით უკეთესი ვიდრე იყო, თუმცა აქ ასევე არის ძალიან მნიშვნელოვნად დაორგანიზებული და სტრუქტურულად შეცვლილი რეგიონების დაფინანსების სისტემა, რომელიც უფრო სამართლიანი, უფრო გამჭვირვალე და უფრო ასე ვთქვათ პროგნოზირებად ხდის ხარჯების ხარჯვას რეგიონებში და ამიტომაც ეს ბიუჯეტი არის გაცილებით უკეთესი ვიდრე იყო წინა ბიუჯეტები და ყველა ნაციონალური მოძრაობის მიერ მიღებულ ბიუჯეტზე უფრო სოციალურ და ადამიანზე ორიენტირებულია. დებატები საკანონმდებლო ორგანოში ამ დრომდე გრძელდება, სულ ცოტა ხანში ალბათ კანონმდებლებმა უკვე ამ საკითხებზე მსჯელობა უნდა დაასრულონ. მე შეგახსენებთ, რომ 2019 წლის ბიუჯეტის მთლიანი მოცულობა ჯამში 13 მილიარდ ლარამდეა. მადლობთ სალომე, პარლამენტიდან სალომე ქოქიაშვილი გვერდებოდა. ხმაური იყო იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე ევროპული საქართველოს წარმომადგენლებმა ირაკლი აბესაძემ და ოთარ კახიძემ სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვეს. მიზეზი ხორავას ქუჩის საქმესთან დაკავშირებით დადგენილების პროექტი გახდა, რომლის დღის წესრიგში ჩასმას ოპოზიციონერი დეპუტატები ითხოვდნენ. დღეს თქვენ შეგეძლოთ რომ ამ დადგენილებზე ჩვენ გვემჟელა შინაარსი მარტივია, შინაარსი დიწილა თქვენს გვეთანხმებით, თქვენივე ალტერნატიულ რაღაც მოსაზრებებში დააფიქსირეთ და ვერ უარყავით რომ სერიოზული დარღვევები იყო გამოძიებაში და გამოძიება ჭირდება, პრობლემები იყო სუბალიანთან მიმართებაში და გამოძიება ჭირდება. ვასრულებ ერთი წინადადებით ბატონო ეკა დღეს შეგეძლოთ თქვენ ამ საკითხებს შეიძლება, მაგრამ როგორც ჩანს თქვენ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება რომ ამაზე არ გიჯდათ, ამიტომ როდესაც მიგითითებენ რომ ეს გადაწყვეტილება იყო თუ არა თქვენი დამოკიდებულება ამ საკითხისას ეს არის დამოკიდებულება, არ გინდათ ეს პროვოკაციული განცხადებები. არის, იმიტომ რომ არ არის საჭირო ამ თემით მანიპულირება. უატარებთ ამ კამპანიას ამ ტრაგედიის ფონზე. არ არის ეს არაფერთან, არანაირ მორალთან კავშირში. შეწყვიტეთ ახლა ეს უსაგნო მსჯელობა, გითხარით რომ განვიხილავთ ამ საკითხს დადგენილ დროში დალგვიანების გარეშე. სერგო თეთრაძის წამების საქმეზე სააპელაციო სასამართლომ პირველი ინსტანციის გამომტყუნებელი განაჩენი უცვლელი დატოვა. სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეთა კოლეგიამ არც ბრალდების და არც დაცვის მხარის საჩივარი არ გაითვალისწინა. საქმეზე მსჯავრდებულთა თავდაცვის ყოფილი მინისტრი ბაჩუ ახალაია და მისი ყოფილი მოადგილე ნიკოლოზ ძიმცეიშვილი. სასამართლომ არ გაიზიარა ბრალდების მხარის საჩივარი, რომელთაც ისინი თხოვდნენ, ისევე როგორც სერგო თეთრაძის, ისე დავით ლონდარიძის და გია გორელაშვილის მიმართ ბაჩუ ახალაია გამომტყუნებული იყო სერგეი ჩაბლეგინის წამებაშიც. ასევე უცვლელი ბრალდების მხარის მოთხოვნა თავდაცვის ყოფილი მინისტრის 9 წლიანი და მისი ყოფილი მოადგილის სასჯელების გადახედვაზე. პირველმა ინსტანციამ ახალაია რამდენიმე ეპიზოდში ცნო დამნაშავედ, მათ შორის პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის წამების და სექსუალური ხასიათის ძალმომრეობითი მოქმედების ორგანიზებით, დავით ლონდარიძის და გია გორელაშვილის წამების ორგანიზების, ასევე სამსახურებრივი უფლებამოსილების ბორტად გამოყენების, სამსახურებრივი სიყალბის და დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხების გაფლანგვაში. თბილისის საკალათო სასამართლოს სისხლისაურის საქმეთა საგამოძიებო წინა სასამართლოს სხდომისა
დაარსებითი განხილვის კოლეგიის 2018 წლის 23 აპრილის განაჩენი დარჩეს უცვლელი. აჩვენა ახალაიას საბოლოოდ დანაშაულთა ერთობლიობით სასჯელის სახე და ზომად განესაზღვროს. 9 წლით თავისუფლების აღკვეთა, მასვე ჩამოერთვა საჯარო სამსახურში თანამდებობის დაკავების უფლება 3 წლის ვადით. ამჯერად უკვე მეორე ინსტანციამ დაადასტურა, რომ სერგო თეთრაძის საქმეში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დანაშაულებრივი ეპიზოდი ჩადენილი იქნა იმჟამინდელი უმაღლესი თანამდებობის პირების მხრიდან ამ დანაშაულებრივ ეპიზოდში, კერძოდ 3 ადამიანის წამებაში ჩართული იყვნენ ყოფილი თავდაცვის მინისტრი, სამხედრო პოლიციის უფროსი, ციხის დირექტორი, მათი მოადგილეები, რეჟიმის უფროსები, შუა და ქვედარგოლის საჯარო მოხელეები, მთელი სისტემა. მოძრაობა არა ნაციზმს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ გრიგოლ ვაშაძის გამარჯვების შემთხვევაში შესაძლოა ქვეყანაში დესტაბილიზაცია მოხდეს. ისინი ამ მომრჩეველს მოუწოდებენ იმ შემთხვევაში, თუ რეგიონებში ტრანსპორტირება სჭირდება და მის რესურსი არ აქვს, მიმართან ოფისს და დახმარებას გაუწევენ. ნანა კაკაბაძე რუსთავი ორზე გასულ სიუჟეტს გამოეხმაურა, მისი თქმით, ოფისის საკუთარი სახსრებით იკირავეს და ტელეკომპანიის მიერ გავრცელებული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. ამ ორგანიზაციის წევრები ეკა გიგავრის აღნიშნული საკითხით დაინტერესებას თხოვენ. მინდა შევახსენო ჩვენს მოქალაქეებს იმათ, ვისაც არ აქვს საშუალება, რომ წაბრძანდნენ რაიონებში და ხმა მისცენ თავიანთ უბნებში. ჩვენი მოძრაობა უზრუნველყოფს ამ ადამიანების ჩასვლას, ხმის მიცემას და შემდგომ უკან დაბრუნებას, ამიტომ ყველას მოგიწოდებთ, რომ დროულად მობრძანდეთ, დარეგისტრირდეთ. ჩვენ გადავდეთ ჩვენი პირადული წყენა ისეთ დროს, როდესაც სახელმწიფოს ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენი თანადგომა ეხლა და ყველაზე მეტად ჭირდება ის, რომ ჩვენ ამოვიღოთ ხმა და არ დაუშვათ ნაციონალური მოძრაობის დაბრუნება, რაც გამოიწვევს საშინელ შედეგებს. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ვაშაძის გაპრეზიდენტება ნიშნავს ქვეყანაში არეულობის დაწყებას. პარტია ნაციონალური მოძრაობის აკრძალვას და სისხლიან რეჟიმად გამოცხადებას ითხოვს ბუტარო ბაქიძის დედა იამეტრეველის თქმით, საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში ამ მომრჩევლის მობილიზებისთვის სამოქალაქო მოძრაობამ კამპანია უკვე დაიწყო. მეტრეველი აცხადებს, რომ გრიგოლ ვაშაძე სააკაშვილის ფასადია და მის უკან დაბრუნება არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება. ქვეყნის მხარდამჭერი ახალგაზრდები რომ არ დაუშვათ ისევ ბოროტების დაბრუნება ქვეყანაში, ბავშვები მეტროებთან აგროვებდნენ ხელმოწერებს არა ნაციზმს, არა სააკაშვილის რეჟიმის დაბრუნებას. ძალიან ბევრმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი, რომ ჩვენ მანქანებით შეგვიძლია დაგეხმაროთ და ხალხი, რომელიც ვერ მიდის, წავიყვანოთ რაიონებში და ეს ხალხი მივიყვანოთ არჩევნებზე. პოლიტიკურ პროცესებში სამხედრო პირების ჩართვას საფრთხის შემცველად მიიჩნევს ირაკლი ბათიაშვილის. ბოლო პერიოდში სამხედრო პირების გააქტიურებას რევოლუციის სცენარისთვის მზადებას უკავშირებს. ბათიაშვილი განმარტავს, რომ ნაციონალური მოძრაობის გააქტიურების შესახებ ინფორმაცია სხვადასხვა ძალოვანი უწყებიდან აქვს და იმედს იტოვებს, რომ სახელმწიფო სტრუქტურები ამ პროცესებს თვალყურს ადავნებენ. ბათიაშვილი მოუწოდებს სამოქალაქო საზოგადოებას და ნაციონალური მოძრაობის წევრებს არ დაუშვან მოვლენების მსგავსი სცენარით განვითარება. გლდანის რამდენიმე უბანი გაცილებით ელექტორალური თვალსაზრისით უფრო მეტია, ვიდრე მთელი ჩვენი შეიარაღებული ძალები. ანუ გვეგონება, რომ აი ამას მნიშვნელობა მათთვის აქვს, უპირველეს ყოვლისა, აი მეტი ხმები წამოვიდეს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის მხარეს. არა, ყოველივე მას აქვს გაცილებით შორს მიმავალი მიზანი, ფარული მზადება, რომელიც ახლა მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული ახალი რევოლუციისათვის. მთავარი პროკურატურის შუამდგომლობით თბილისის სააპელაციო სასამართლომ გაყალბებული მტკიცებულებების საფუძველზე ჯანმრთელობის განზრახ, ნაკლებად მძიმე დაზიანებისთვის დამნაშავე ცნობილი პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებული ზაზა სამხარაძე გაამართლა. პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებული თეიმურაზ ნაოჯაშვილს მიმართ კი, რომელიც ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვისთვის გაასამართლეს, პროკურატურამ განჩენის გადასინჯვის გადაწყვეტილება მიიღო. ასევე დეპარტამენტის მორიგი შემაჯამებელი გადაწყვეტილების შედეგად 3 დაზარალებულს დაუბრუნდება ზუგდიდსა და ანაკლიაში მდებარე უკანონო ჩამორთმეული მიწის ნაკვეთები. დაახლოებით 10 წლის წინ მოხდა საქმეებზე პროკურატურამ ხელახალი გამოძიება ჩაატარა, რის ფარგლებშიც მოიპოვეს ახალი მტკიცებულებები. ანუ ამ შემთხვევაში ყველაფერი დასწრებული შემთხვევა არის ბატონი თეიმურაზისთან მიმართებით და ბატონი თეიმურაზ ნაოჯაშვილიც ასევე პოლიტპატიმარი არის. თუმცა პროცედურა უკვე აღარ 3 დაზარალებულ მოქალაქეს დაუბრუნდა ანაკლიაში მდებარე უკანონო ჩამორთმეული 3 მიწის ნაკვეთი და აღსანიშნავია, რომ უკვე პროკურატურის საქმიანობის შედეგად 171 დაზარალებულ მოქალაქეს უკვე დაუბრუნდა დაახლოებით 59 მილიონი ლარის ღირებულების უძრავ-მოძრავი ქონება. 2011 წლის 10 ივლისს დამაკავეს ბრალდებით ვინმე რუპენ ნაზარიანის
ცემის გულისთვის ბრალდება იყო გაზრახ ნაკლებად მძიმე ზიანის მიყენება 118-ის პირველი მუხლით მომესაჯა 2 წელი. რეალურად მის ამ ჩემი დაკავების და შემდეგ ჯარდების მიზეზი იყო ჩემი პოლიტიკური აქტივობა. რუსეთის პროპაგანდის პარალელურად რიჩარდ ლუგარის საერთაშორისო ექსპერტები სტუმრობენ. 17 ქვეყნიდან მოწვეული 23 დელეგატი 2 დღის განმავლობაში ლაბორატორიის მუშაობის სპეციფიკას დააკვირდება და მოგვიანებით დასკვნასაც გამოაქვეყნებს. მოწვევის მიუხედავად საქართველოს ჩამოსვლაზე უარი განაცხადეს რუსეთის წარმომადგენლებმა მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მზადამაცრული ინფორმაცია მიაწოდოს. მსგავსი საინფორმაციო ხასიათის შეხვედრების გამართვას და ანგარიშების წარდგენას საქართველოს სახელმწიფოს 1996 წლიდან გაეროს ბიოლოგიური და ტოქსიკური იარაღის აკრძალვის კონვენცია ავალდებულებს. როგორც ლუგარის ცენტრში განმარტავენ, ლაბორატორიაში საერთაშორისო სპეციალისტებს ყოველწლიურად მასპინძლობენ. რუსეთის ცალკეული წრეების მიერ გავრცელებული ინფორმაციაზე ჩვენ არაერთხელ გავაკეთეთ განცხადება, რომ ეს აბსოლუტურად არ შეესაბამება რეალობას. ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა BBC-ს ჟურნალისტური გამოძიებით, როდესაც მათ სრულად შეისწავლეს ყველაფერი და უფრო მეტიც ინტერვიუ ჩაეწერეს სახაროვასთან და გიორგადესთან, რომელთაც ერთი და იგივე კითხვა იყო, წარმოედგინათ თუნდაც ერთი მტკიცებულება იმ შეფასებების, რაც მათ ჰქონდათ. პასუხი იყო, რომ ჩვენ ეს მტკიცებულებები არ გვაქვს, ჩვენ თქვით ჩვენი მოსაზრება და ახლა დაე ქართულმა მხარემ ამტკიცოს თავისი სიმართლე. ნუ თავისთავად ცხადია, რამდენად სუბიექტური და ტენდენციურია ეს ყველაფერი. ბევრი სპეკულატიური აზრი გამოითქმის ხოლმე განსაკუთრებით ჩვენი მეზობლის მხრივ ამ თვალსაზრისით. ჩვენ რა თქმა უნდა ისინიც მოიწვიეთ, თვითონ სამდივნომ მოიწვია, რომ მიიღოთ მონაწილეობა, რაზეც მათ უარი განაცხადეს, ასევე მოწვევა ჩვენგან რამოდენიმეჯერ გაჟღერდა ღია ეთერით, მაგრამ სამწუხაროდ ისინი არ შეუერთდნენ ამ მისიას. ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, რომელსაც აქვს სურვილი, რომ გაეცნოს ცენტრის მუშაობას, მის გამჭვირვალედ ფუნქციონირებას, იმ კვლევებს, რომელიც ცენტრში მიმდინარეობს, აბსოლუტურად ღია და გამჭვირვალე არის პროცესი და ნებისმიერ პირს, აგერ თქვენ ხედავთ, რომ დღევანდელ ღონისძიებაზე არის მოწვეული არაერთი ექსპერტი სხვა ქვეყნიდან, რომელსაც აქვს შესაძლებლობა, რომ მაქსიმალურად იყვნენ ჩართულები. მე ამ შემთხვევაში დამკვირვებელი ვარ და ჩემთვის საინტერესოა, რამდენად გამჭვირვალეა საქართველოს გაეროს კონვენციით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების დროს, რათა მოვამზადოთ დასკვნა. ლაბორატორიის გარშემო მედიით ვრცელდებოდა ინსინუაციები, რომ აქ არალეგალური ბიოლოგიური საქმიანობა მიმდინარეობს, რისიც მე არ მჯერა. პირველი არქის ეთერში საყოველთაო ჯანდაცვაზე გიორგი ვაშაძის მიერ გაკეთებულ განცხადებას დავით სერგენკო პოლიტიკურად ანგაჟირებულად აფასებს. გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელმა გადაცემაში პრეზიდენტის არჩევნები 2018 საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაზე ისაუბრა. ვაშაძის თქმით, ამ პროგრამის მთავარი ხარვეზი ის არის, რომ ფინანსები არ იხარჯება დაავადებების პრევენციაზე, არამედ მომაკვდავი ადამიანის მკურნალობაზე. გადაცემაში ვაშაძის მიერ გამოთქმულ ფრაზეზე, რომ ფულს ვასხამთ შავ ხრელში, რადგან მკურნალობთ მომაკვდავ ადამიანს, ჯანდაცვის მინისტრის წვავე შეფასება მოყვა. ფორმა კი არ იყო საფუძველი. საფუძველი არის ის, რომ თემა. ანუ მოდით არ არის გამახვილებული დღევანდელ ჯანდაცვის სისტემაში ყურადღება. პირველი, ეს არის პირველადი ჯანდაცვის ინფრასტრუქტურა. მეორე, ეს არის საზოგადოებრივი ჯანდაცვა. ეს არის პრევენცია, ანუ არა კურნალობ ავადმყოფს, არამედ სამანავ ავადდება ადამიანი, მანამდე ვერევი ამ ყველაფერში. რაზეც არის დასავლური პრაქტიკა და რაზეც უკვე მიემართება აბსოლუტურად ყველაფერი. და ნაცვლად იმისა, რომ სწორედ ფინანსები უკვე გამართული ინფრასტრუქტურის პირობებში ამ მიმართულებით დახარჯულიყო, ჩვენ ახლა ვასხავთ შავ ხრელში უბრალოდ ამ ფულს რა. რატო? იმიტომ რომ კურნალობთ რას? მომაკვდავ ადამიანს, ხო? ანუ მაგალითად ადამიანს რომ სიმსივნე აქვს, კურნალობთ იმას, რომ ქიმიოთერაპია მიიღოს და ვიცით რომ ეს შეიძლება 6 თვე გაუხანგრძლივოს ეს ცხოვრება. ეს განცხადება ვფიქრობ იყო უზნეო და ზიზღის შემცველი, არ შეიძლება ადამიანის სიცოცხლეზე ვისაუბროთ ამდაგვარად. რაც შეეხება შავხლეს, შავი ხვრელი ჩვენ 2012 წლის შემდგომ გამოვხოლეთ, როცა საყოველთაო საპატიმრო პროგრამები შევცვალეთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამებით, შევცვალეთ ის, რომ ციხეები ივსებოდა პატიმრებით, მოქალაქეებით და ჩვენ გავხსენით კლინიკები და მივეცით საშუალო მოქალაქეებს, რომ მათ იმკურნალონ და ამის წყალობით გადარჩა ძალიან ბევრი სიცოცხლე. ასეთი შეფასებები აბსოლუტურად მიუღებელი არის და მიუღებელი რატომ არის, ამას მე საზოგადოებას განმარტავ და არა ამ კომენტარებს ავტორს, რომელშიც აშკარად პოლიტიკური ელფერი არის. დასმული იყო საკითხი, რომ საქართველოში პრევენციას არ ექცევა ყურადღება. მოკლედ განმარტავ, რას ნიშნავს პრევენცია. პირველ რიგში ეს არის ვაქცინაცია, ინფექციური დაავადების აცი
გაცილება თავიდან 3.5-დან 22 მილიონამდე გაეზარდა ბიუჯეტი ამ წლების განმავლობაში და ჩვენ გვაქვს დასავლეთ ევროპული არაჩვეულებრივი გრაფიკი. 2013 წელს გაორმაგდა ადამიანების რაოდენობა, ვინც ექიმთან მისვლა შეძლო 2015 წლის კვლევით ამ გაორმაგებულში გაორმაგებული არის გეგმიური ამბულატორიული ვიზიტები, ანუ სწორედ ოჯახის ექიმთან ვიზიტები და ბოლოს სახელმწიფო პროგრამა სიმსივნური დაავადების ადრეული დიაგნოსტიკა და სკრინინგზე, რომელზეც ჩვენ ვხარჯავთ 2 მილიონს წელიწადში. გაერთიანებული ოპოზიციის პრეზიდენტობის კანდიდატი შტაბში ფარმაცევტულ ბაზარზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით კომენტარი გაკეთდა სერგო ჩიხლაძემ ხელისუფლების განცხადებებს მედიკამენტებზე ფასების კლებასთან დაკავშირებით სიცრუე ეწოდა და განაცხადა, რომ მედიკამენტებზე ფასების 3-ჯერ 4-ჯერს და საქართველოში საერთაშორისო და შიდა კვლევები ადასტურებს ძალა ერთობაში ხელისუფლებას ინიციატივებითაც მიმართავს, მათ შორისაა სპეციალური სამუშაო ჯგუფის შექმნა, რომელიც ფასების პოლიტიკაზე იმუშავებს და რომელშიც დარგის ექსპერტები და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები გაერთიანდებიან. ბაშაძის შტაბს უპასუხა შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომელიც დაიწყებს მუშაობას ფასების პოლიტიკის სამუშაოზე. სააგენტოს ჯანდაცვის სამინისტროს იმედი ჩვენ არ გვაქვს. აი ეს კომისია იქნება, ასე ვთქვათ, ძალიან გამჭვირვალე ინსტრუმენტი იმისა, რომ რეალურად გავიგოთ რა ხდება ამ ბაზარზე, რატომ არის ჩვენთან ფასები უფრო ძვირი, ვიდრე ჩვენს მეზობელ ქვეყნებში. სამუშაო ჯგუფი დიდი ხანია შექმნილი არის და სწორედ ამ სამუშაო ჯგუფის და ამ სპეციალისტების მიერ ხდება ამ გადაწყვეტილებების მიღება. პირველი, მეორე, მონოპოლია არის ერთი კომპანიის დომინირება. როდესაც რამოდენიმე კომპანია დომინირებს, ეს არის ოლიგოპოლია. საბედნიეროდ ჩვენთან მაღალი კონკურენციაა, თუმცა წამლის ფასები რიგ პოზიციებზე უფრო მაღალია ვიდრე სხვაგან, რიგ პოზიციებზე უფრო დაბალი. გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია ქართულ ოცნებას ამომრჩეველთა მოტყუებაში ადანაშაულებს მოძრაობის წევრ მაგია შუშანიამ ქუთაისში პარლამენტის შენობის წინ ბრიფინგი გამართა. მისი თქმით 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ ქუთაისის საკრებულომ პარლამენტის მიმდებარე 20 ჰექტარი მიწა ეკონომიკის სამინისტროს გადასცა, რომელზეც როგორც ქართული ოცნება ამტკიცებდა, უნდა განხორციელებულიყო 270 მილიონი ევროს ინვესტიცია. შუშანიას ინფორმაციით, მიუხედავად საკრებულოს დადგენილებისა და წინასწარი შეთანხმებისა, რომ მიწა პროექტის განხორციელებლობის შემთხვევაში უკან დაუბრუნდებოდა ქალაქს, ეკონომიკის სამინისტრო უარს აცხადებს აღნიშნული მიწის გადმოცემაზე. ბრალდებებზე ქუთაისის საკრებულოში ამ დრომდე არ უპასუხიათ. ქართულმა ოცნებამ აი აქ ამ ტერიტორიაზე გასცა დაპირება 204,000 კვადრატული მეტრი, 20 ჰექტარი გადაეცა ქუთაისის მერიიდან ეკონომიკის სამინისტროს კონკრეტულ ორგანიზაციას და ქართული ოცნება დაპირდა ქუთაისლებს, რომ აი ამ ადგილზე დაიხარჯებოდა 2 წლის განმავლობაში 270 მილიონი ევრო. თქვენ უყურებთ, არა თუ ოცნების ქალაქი აშენდა ამ ადგილზე, არამედ ქუთაისმა დაკარგა საპარლამენტო ქალაქის სტატუსი. პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელს როს ვილსონს შეხვდა. მხარეებმა საქართველოში მიმდინარე დემოკრატიული რეფორმების შესახებ ისაუბრეს. პარლამენტის თავმჯდომარის თქმით, მიუხედავად რეგიონში არსებული მრავალი გამოწვევისა, საქართველო თანმიმდევრულად ახორციელებს იმ რეფორმებს, რომლებიც მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაციისთვის, არამედ ქვეყნის განვითარებისთვის. ამ კონტექსტში მხარეებმა ისაუბრეს საკონსტიტუციო და მართლმსაჯულების რეფორმებზე. საუბარი ასევე საპრეზიდენტო არჩევნებს, წინასაარჩევნო კამპანიას და მეორე ტურისთვის მზადების პროცესში. არავის მივცემთ იმის უფლებას მოსახლეობას შეცდომაში შეიყვანოს. ამის შესახებ განცხადება კახაკაოძემ დედაქალაქის მთავრობის სხდომაზე გააკეთა. თბილისის მერი კიდევ ერთხელ გამოეხმაურა ოპონენტების კრიტიკას ზაზა სარალიძისთვის მერის მიერ გაგზავნილ წერილთან დაკავშირებით და განმარტა, რომ მუნიციპალიტეტმა აქციის ორგანიზატორებს უბრალოდ ინფორმაცია მიაწოდა დეკემბრის თვეში პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე დაგეგმილ წინასაახალწლო ღონისძიებებთან დაკავშირებით და მათთვის გამოხატვის თავისუფლება არავის შეუზღუდავს. დედაქალაქის მერის თქმით, მისთვის ადამიანის ღირსება და მისი უფლებები უმთავრესი ფასეულობაა. ჩემთვის ნამდვილად წარმოუდგენელია, რომელი ოპონენტის ავადმყოფურ გონებაში მომწიფდა ის აზრი, არ ვიცი, სად იზრდებიან ეს ადამიანები, ან ოჯახი არ ყავთ, ან დედა, ან მამა, რომ შეურაცხყოფელი ტოლობის ნიშანი დაესვა საახალწლო ნაძვის ხესა და შვინკვდარი მამის პროტესტს შორის. და შემდეგ ეს ყველაფერი გადმოებრალებინა ჩვენთვის. ადამიანის ღირსება, მისი უფლებები, გამოხატვის თავისუფლება არის უმთავრესი ფასეულობა, რომლის დაცვის გარანტიც ქართულ საზოგადოებასთან ერთად ვიქნებით ყოველთვის.
ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდი საარჩევნო შტაბის თავმჯდომარე ანა წითლიძე სამეგრელოზე მოსვანთის საოლქო პროკურატურაში გამოკითხვაზე იმყოფება. მისი თქმით, გამოკითხვაზე დაბარებულია იმ საგარანტო სერტიფიკატების გამო, რომლებიც წინა საარჩევნოდ გასცეს. წითლიძე ამბობს, რომ საგარანტიო სერტიფიკატების გაცემა არის საერთაშორისო პრაქტიკა და აღებული ვალდებულებების შესრულება მოხდება საბიუჯეტო ასიგნებების ფარგლებში. ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო შტაბის თავმჯდომარე ამ გამოკითხვას არჩევნებს უკავშირებს. გამოკითხვაზე 25-მდე ადამიანია დაბარებული. საგარანტიო სერტიფიკატების გაცემა ეს არის საერთაშორისო პრაქტიკა და ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში არის მსგავსი პრაქტიკა, რითაც ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას, რომ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ სხვადასხვა სოციალური თუ ასე შემდეგ პრობლემები, ამ პრობლემების მოგვარებაზე ვიქნებით ორიენტირებული ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. იუსტიციის მინისტრი ხორვატიაში შეხვედრებს განაგრძობს. თეატრულუკიანი ხორვატ კოლეგას სისტემაში მოქმედი საჯარო სამართლის იურიდიული პირების და პროკურატურის ფუნქციების შესახებ ესაუბრა. ყურადღება გამახვილდა პროკურატურის რეფორმაზე. ხორვატიაში ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში თეატრულუკიანი უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარესაც შეხვდა და მას მართლმსაჯულების რეფორმის შესახებ ესაუბრა. მისი თქმით, სტატისტიკა ადასტურებს, რომ სტრასბურგის სასამართლოს მოსაზრებით ადამიანის უფლებების დაცვა საქართველოში შიგნით ეფექტიანადაა შესაძლებელი და უმეტეს შემთხვევაში საჭირო არ არის საქმეების დამატებითი განხილვა ევროპულ სასამართლოში. ეს კი საქართველოს მთავრობის მიერ ბოლო წლებში განხორციელებული რეფორმების შედეგია. რა პრობლემები აქვს ბიზნეს სამართლებრივ დავებთან დაკავშირებით? შეხვედრა ამ თემაზე საბჭო სამრეწველო პალატაში შემავალ ბიზნეს ასოციაციებსა და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოსამართლე წევრებს შორის გაიმართა. საუბარი შეეხო კომერციული დავების განხილვა, საქმეების სტატისტიკას და სამომავლო გეგმებს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ინფორმაციით განსახილველი საქმეების ნაშთი დაახლოებით 4-ჯერ შემცირდა. გაჭიანურებული პროცესების პრობლემა ნაწილობრივ მოგვარდა და მოსამართლე კომერციულ დავას არსებითად საშუალოდ 2-3 თვეში იხილავს. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი თელავში კახეთის მუნიციპალიტეტების მოსახლეობას შეხვდა და რეგიონში დაგეგმილი მნიშვნელოვანი პროექტების პრეზენტაცია წარუდგინა. მაიაცკიტიშვილმა ყურადღება გაამახვილა მუნიციპალური სერვისების გაუმჯობესების, საგზაო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია მშენებლობის და წყალმომარაგების სისტემის მართვის მნიშვნელობაზე. დისკუსიაში მონაწილეობდნენ სტუდენტები, პროფესორ-მასწავლებლები, მეწარმეები და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. ამ ეტაპზე ხორციელდება 9 პროექტი, რომლის ფარგლებშიც აშენდება 15 კილომეტრის გზა და 6 ხიდი. ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო შესაძლებლობა აზიის განვითარების ბანკთან ერთად ორ რეგიონში, ძირითადად კახეთში და სამეგრელოში გამახორციელოთ მასშტაბური პროექტები, რომელიც პირველ რიგში ემსახურება როგორც ინფრასტრუქტურის განვითარებას, ასევე რეგიონულ განვითარებას. გვაქვს ჩამოყალიბებული უკვე ის პროექტები, რომლის განხორციელებასაც გეგმავთ, მათ შორის ამ საჯარო განხილვების შედეგად და ეს არის მორიგი შესაძლებლობა ჩვენთვის, რომ მოვისმინოთ კითხვები. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ადმინისტრაციაში ძალოსნობაში წარმატებით მოასპარეზეს სპორტსმენებს უმასპინძლა. მამუკა ბახტაძემ სპორტსმენებს მიღწეული წარმატებები მიულოცა. შეხვედრაზე ისაუბრეს სკოლებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრების მნიშვნელობაზე, საჭირო ინფრასტრუქტურის მოწყობის საკითხზე, სახელმწიფოს მხრიდან სპორტის აღნიშნული სახეობების ფინანსურ ხელშეწყობასა და სპორტული მედიცინის განვითარების აუცილებლობაზე. პრემიერი დაინტერესდა ტოკიოს მსოფლიო ჩემპიონატის მზადების პროცესითაც. ზვიად პატარიძე და ნუგზარ ძურწუმია მსოფლიოს ჩემპიონები არიან. ქართველმა მძიმე წონასწორმა ზვიად პატარიძემ ფინალურ შეხვედრაში თურქი ოსმანი ილდირიმი 6-5 დაამარცხა და ახალგაზრდებს შორის მსოფლიოს 6-ის ჩემპიონია. 55 კილოგრამ წონით კატეგორიაში ნუგზარ ძურწუმიამ გადამწყვეტი ბრძოლა რუს ვიტალი კაბალოევს 3-2 მოუგო და ოქროს მედალს დაეუფლა. დღეს კი 23 წლამდე მოჭიდავეთა მსოფლიოს ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრებს კიდევ 4 მედლის მოპოვების შანსი აქვს. რამაზოიძე და გილა ბოლქვაძე ფინალში ოქროს მედლებისთვის იბრძოლებენ. გიორგი მელია ბრინჯაოს მედლისთვის დავით ჩხარდიშვილი კი მედლისთვის ბრძოლას დამამშვიდებელი წრიდან გააგრძელებს. ბუქარესტში მიმდინარე ჭიდაობის 23 წლამდელთა მსოფლიოს ჩემპიონატზე პირველი ფინალური დღის შემდეგ საქართველოს ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავეთა ნაკრები პირველ ადგილზეა. ტოჩინოშინმა კიუში ბაშოზე მესამედ მოიგოლა გორგაძის მეტოქე ბრაზილიელი გოლიათი გაისე იყო, რომელიც მოქმედ თეკიდორებს შორის ყველაზე მაღალია, ხოლო წონით მხოლოდ იჩინოჯოს ჩამორჩება. ლევანმა გაისესთან მავაში შეჯახებისთანავე აიღო, უპირატესობა მოიპოვა და მეტოქე მარტივად დოჰიოდან გადაიყვანა. წლის ბოლოს სუპერთურნირის მეოთხე დღის შემდეგ ტოჩინოშინის ბალანსი 3-1-ია. ქართველი ოძეკი კიუში ბაშოს ერთ-ერთ ფავორიტად ითვლება.
ტურიზმი ერთ სივრცეში ამ სახელწოდების ელექტრობიბლიოთეკის პრეზენტაცია დღეს გაიმართა. ტურიზმის ელექტრონული ბიბლიოთეკა მომხმარებლებს წიგნების, ბროშურების, პრეზენტაციებისა და ნაშრომების ფართო არჩევანს თავაზობს. თემატიკა მოიცავს ყველა მნიშვნელოვანი ტურიზმის რიფს, რომელიც ჩამოტვირთვაც უფასოა. ტურიზმის ელექტრონული ბიბლიოთეკა მნიშვნელოვანი პლატფორმაა სახელმწიფო, კერძო და აკადემიური სფეროს შორის თანამშრომლობის წახალისებისთვის. ეს საშუალებას მიცემს ტურიზმის სექტორში ჩართულ და ტურიზმის სექტორი დაინტერესებულ ნებისმიერ პირს ერთი ფანჯრის პრინციპით მიიღოს მაქსიმალური ინფორმაცია ტურიზმში არსებული ყველა ნაშრომის, ყველა ბროშურის თუ მარკეტინგული მასალისა და კვლევის შესახებ და ამის მომხმარებლები იქნებიან როგორც სტუდენტები და პროფესორები, ამავდროულად კერძო სექტორის წარმომადგენლები, ის ადამიანები, რომლებიც უცხოეთში ცხოვრობენ, მათ შორის ჩვენი საელჩოები. TSE-ს მედიის და ტელეხელოვნების საზოგადოებრივი კოლეჯი გაიხსნა. მედიისა და ტელეხელოვნების საზოგადოებრივი კოლეჯი შემდეგ პროგრამებს აერთიანებს ტელერეჟისურა, საოპერატორ ხელოვნება, ვიდეო მონტაჟი, სატელევიზიო გრაფიკა, ფოტოგრაფია, ტელერადიო წამყვანი და რეპორტიორი. კოლეჯში ჩაბარება 9 კლასის სკოლა დამთავრებულებს უფასოდ შეუძლიათ. კოლეჯი 2018 წლის გაზაფხულზე დაფუძნდა ახალი სტატუსით. ავტორიზაცია გაიარა და ასოციის სტუდენტი მიიღო სასწავლო დაწესებულება. იმ სატელევიზიო სკოლის ბაზაზე დაფუძნდა, რომელიც კოლეჯის ამჟამინდელი დირექტორი ზურაბ ოშხნელის ინიციატივით წლების წინ დაარსდა და სხვადასხვა სახელწოდებით და სტატუსით 1999 წლიდან არსებობს. ექვსი სპეციალიზაციით მოხდა წელს ჩავიცხვა ახალგაზრდების. გონია რომ ეს არის ზუსტად ის გზა, რომელითაც უნდა განვითარდეს ზოგადად პროფესიული განათლება საქართველოში და დუალური განათლების ელემენტები, რომელიც თავიდანვე იყო ჩადებული ამ კოლეჯის დაარსების დღიდან, დღესაც ძალიან მძლავრად არის წარმოდგენილი. ამ კოლეჯის დიდი ხნის ისტორია 30 წელი არსებობს და ის გამოცდილება, რაც 50 წლის განმავლობაში დააგროვა, არის საუკეთესო საშუალება იმისთვის, რომ მომავალი ახალი, ძალიან კარგი კადრები გაზარდოს და ჩაერთონ ისინი სატელევიზიო ინდუსტრიაში. მოამბე ამით დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის სიახლეებს გაეცანით ერთი TVG-ზე. და ხმაურიანი გაკვეთილი გრძელდება. დამყარებს თუ არა რეკორდს დავით ვაბაძე. ლიზა ყენია. და რა მოხდება მაშინ, როცა იუმორისტს მომღერალი ლიზა ყენია შეცვლის? არ გამოტოვო მე-6 კლასის ორიგინალური გაკვეთილი. ოთხშაბათს საღამოს 8-ზე. ხარ თუ არა მე-6 კლასელზე ჭკვიანი. პირველ არხზე.